მოგესალმებით, ჩემო მეგობრებო, ტაროს არხის სტუმრებო, ტაროს არხის გამომწერებო. ჩვენ ვიმყოფებით ტაროს არხზე, მე და თქვენ და თქვენთვის გაიშლება აი ეს ტარო. ძალიან მომწონს სხვათა შორის ეს ტარო, როცა წყვილებზე ვსაუბრობ, როცა ურთიერთობაზე ვსაუბრობ. ჩვენ დღეს გავშლით საჯაროდ, და ეს ვიდეო ეკუთვნის უფრო კონკრეტულ პიროვნებას. Magram bevri kalbatonia am konkretul pirovnebis, ase vtkvat betshi da asat situatsiashi, ase rom sheileba tkvenze dats iqos. Taros gashla asakobrivat ganskhovebuli tsqilebistvis, rotsa mamakatsi 10 tslit umtsrosia. Davitsqot. Davitsqot darchit videos bolonde, visats ainteresebs es tema. Საკითხი. Ტარო გაიშლება, ნუ სქემის მიხედვით, საკმაოდ დიდი სქემა იქნება, დიდი კითხვარი. Შეიძლება ითქვას ორ ნაწილად გაიყოფა აი ეს ჩვენი ვიდეო. Პირველი ნაწილი ეხლანდელი სიტუაცია და მეორე ნაწილი ორი წლის მერე. Როგორ ჩანს თქვენი ურთიერთობა. Taros tvali danakhuli. Kargat avchekhav. Kargat avchekhav. Ai ese. Pirveli. Pirveli tkven orni. Პირველი შეკითხვა, ეს არის თქვენ ორნი, როგორ გხედავთ თქვენ? Ტარო, ეხლა, როგორ გხედავთ? Მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ. Ეს გაშლა ეხება ქალბატონებს, ქალბატონებისთვის არის. როცა თქვენზე უმცროსი არის მამაკაცი მთელი 10 წლით. Ხო, თქვენ ორნი, მისი გრძნობა თქვენს მიმართ, მესამე, მისი ინტერესი. მისი ინტერესი, ჩანაფიქრი. მისი სურვილი, რომ კანონიერი ცოლ-ქმარი იყოთ. მეხუთე, თქვენი სურვილი, რომ იყოთ ერთად. მეექვსე, ხელშემშლელი ფაქტორი, ან ხელშემშლელი პიროვნება, რომელსაც არ სურს თქვენი ერთად ყოფნა, ეს არის მეექვსე. Მეშვიდე, როგორ ხედავთ ტარო ორი წლის თავზე, ორი წლის მერე, ანუ როგორ ხედავთ ტარო ორი წლის მერე? ა, ეს ბოლოს. ეს არის მეორე სქემა. არის ეს. Ერთი წამით სქემას გადავასხვაფერებ. Ანუ აი ეს შეკითხვა შედის მეორე სქემაში, რომელიც გადაებმევა ჩვენ საუბარს. Აი ესე გამოიყურება პირველი ნაწილი. თქვენ ორნი, როგორ ჩანხართ? თქვენ ორნი, თქვენი ფიქრები, თქვენი ემოციები ამ ურთიერთობასთან დაკავშირებით. Გინდათ ბედნიერება, გინდათ ოჯახი, გინდათ შვილი. Ნახეთ, როგორ გამოჩნდით. Თასების დედოფალი, ირგვლივ სულ წყალია. Წყალი კი არის ემოციები, გრძნობები, ფიქრები. Თასების დედოფალია სევდა ნარევი თქვენი მდგომარეობა თან ფიქრებით. ღვთისშეწევნაც გაქვთ, მაგრამ მარტო სამყარო რას იზავს, თუ თქვენც არ დაეხმარებით, ხო ესეა? Მეორე, მისი გრძნობა თქვენს მიმართ, ნახოთ. აქ ჩანს ხუთიანის თასები. მე მგონი თქვენც ხედავთ, რომ აქ ჩანს გოგონა, ქალბატონი, რომელიც უყურებს თუ როგორ თან თქავს მორევი, წყლის მორევი თასებს. Ანუ ნახეთ, წყალი არის ემოციები, თასი არის სიყვარული. მორევში ჩადის აი ეს თასები, გესმით? თანდათანობით. აი ერთი თასი აი აქ ჩანს უკვე შიგნით ჩასული. მეორე კიდევ შემდეგში რიგშია. აი ესე რიგრიგობით ჩანს თასები. ნელ-ნელა
მორევში მიდის აი ეს რაღაცა თასები. ანუ ესე იგი, განვარტოთ მოდით სიმბოლურად, რომ თითქოს სუსტდება ეს გრძნობა. Ამას ამჩნევს ეს ქალბატონი. Მიიპარება, ასე ვთქვათ, მიიპარება ეს გრძნობა სადღაც. Მეორე, მესამე, მისი ინტერესი, ჩანაფიქრი, მისი ინტერესი, ჩანაფიქრი, ნახოთ აბა. Მისი ინტერესი და ჩანაფიქრი, სხვათა შორის, მისი ინტერესი და ჩანაფიქრი ამოვიდა აი ასე. Თითქოს შეიძლება ახლა ურთიერთ გამომრიცხავი პასუხები მივიღოთ, იმიტომ რომ აქ ქალბატონი თითქოს ხედავს, რომ მიიპარება გრძნობა, მაგრამ აქ კი ჩანს მისი სურვილი და ინტერესი, ჩანაფიქრი და ოჯახება. ნახეთ, ერთად ყოფნა. Ai ეს მეორე არგანი შეიძლება იყოს თქვენი ეჭვები და თქვენი შიშები. თქვენი შიშები, რომ ვაი თუ არ წავიდეს თქვენგან. Თითქოს გეჩვენებათ, რომ რაღაცნაირად დასუსტა ეს გრძნობა. Ამას გატყუებს თქვენ თქვენი შიშები, რომ თქვენ არ გინდათ, რომ ეს პიროვნება გავიდეს თქვენი ცხოვრებიდან. Შეიძლება ითქვას, რომ თქვენ ცხოვრებაში დგას შანსი, პერსპექტივა, რომ დაოჯახდეთ, რომ შვილი გეყოლოთ, რომ თქვენს გვერდით მეუღლე იყოს. Მისი სურვილი და მისი ჩანაფიქრი ყოველ შემთხვევაში ასე ჩანს დაოჯახების თემა. Მეოთხე, მისი სურვილი, რომ კანონიერი ცოლქმარი იყოთ, აი ეს არის მეოთხე. მისი სურვილი, რომ იყოთ კანონიერი ცოლქმარი, დიდება უფალს, რასაოცარია, სამყაროს შეწევნა ჩანს აქ. სამყაროს საკურთხეველი, საკურთხეველი, სადაც ჯვარს იწერენ, ხო, ნეფე დედოფალი. Მისი სურვილი არის ნამდვილად, რომ კანონიერი ცოლქმარი გერქვათ. ნამდვილად ესეა. Ანუ ტარომ დაადასტურა. მეოთხე, მეხუთე, თქვენი სურვილი, რომ იყოთ ერთად. თქვენი სურვილი. თქვენი სურვილი, რა თქმა უნდა, თქვენი სურვილიც არის, რომ იყოთ ერთად, მაგრამ რა ვუყოთ ამ ემოციებს და ნერვიულობას, კაცო? Რა ვუყოთ? რაღაცა აი შიშები გიპრო, თითქოს თქვენ თვითონაც არ გჯერათ, რომ აი რაღაცა დიდი ბედნიერება დგას თქვენს მომავალში. თქვენ თვითონაც არ გჯერათ. Და მე მინდა გითხრათ, რომ თქვენ ამ შიშებით და ამ რაღაცნაირი განწყობით შეიძლება გააფუჭოთ ეს სიტუაცია, გააფუჭოთ ეს ურთიერთობა. იმიტომ რომ თუ ჩვენ ხო ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ, ხო, ეს ხო არაერთხელ მითქვამს და ასეც არის ფსიქოლოგებმა დაადგინეს, რომ ჩვენი ცხოვრების რეჟისორები ვართ ჩვენ თვითონ. ჩვენი ფიქრებით ვქმნით ხვალინდელ დღეს. ჩვენს მომავალს, ჩვენზეა დამოკიდებული, ჩვენს განწყობაზე, ჩვენს ფიქრებზე. აქედან გამომდინარე, აქ ჩანს თქვენი განწყობა, თქვენი ფიქრები, რომ არ გჯერათ ამ ბედნიერებებს, რომელიც გვერდით დგას თქვენთან. ძალიან ახლოს არის, აი, ახლოს არის. გეშინიათ, რომ არ წავიდეს სუშიშები, გეშინიათ, რომ არ წავიდეს თქვენგან, რომ თითქოს სიყვარული მიიპარება, აი ეს ერთი არკანი, ეს უკვე გაჩვენეთ. მეორე კიდევ ნერვიულობა. ნერვიულობა, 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 ნერვიულობა მამაკაცთან დაკავშირებით, რომ არ გინდათ, რომ ისევ არ გინდათ, რომ წავიდეს თქვენგან, არ მიგატოვოთ და ასე შემდეგ. ეს აკონტროლეთ, ეს ფიქრები აკონტროლეთ. და რო იტყვიან, აი და დააბრკოლეთ კი არა, და როგორ გითხრათ, თქვენი ფიქრები აი როგორც ყუთში ისე ჩაყარით და დაახურეთ თავსახური, რომ აი აღარ შეგაწუხოთ რა და უფრო მეტი პოზიტივი თქვენს მომავალზე იფიქრეთ პოზიტიურად, რომ ყველაფერი კარგად იქნება, რომ თქვენ დაოჯახდებით ამ პიროვნებაზე, რომ თქვენ შვილი გეყოლებათ, დაოჯახდებით, დაქორწინდებით, ჯვარს დაიწერთ, დიდი ქორწილიც იქნება, ლამაზი ქორწილი იქნება, ბედნიერი დღეები გელოდება და ასე შემდეგ. საკუთარი თავი დაარწმუნეთ, იმდენად რომ გჯეროდეთ ამისი, რომ სხვანაირად წარმოუდგენელია. მეექვსე, ხელშემშლელი ფაქტორი ან ხელშემშლელი პიროვნება, რომელსაც არ სურს თქვენი ერთად ყოფნა. ნახოთ, ხელშემშლელი პიროვნება, რომელსაც არ სურს თქვენი ერთად ყოფნა. სხვათა შორის, ასეთი პიროვნება და ასეთი სიტუაცია არ არსებობს, ასე რომ ყველაფერი არის თქვენს ხელთ. ყველაფერი, აი რო იტყვი, ბურთი და მოედანი არის თქვენს ხელთ. ერთადერთი, რაც გააფუჭებდა თქვენს ურთიერთობას, ეს არის თქვენი განწყობა, თქვენი შიშები, თქვენი ფიქრები. აი ეს. ეხლა მეორე ნაწილი, როგორც გითხარით. მეორე ნაწილი ჩვენი აი ამ თემის. როგორ ხედავთ ტარო, ორი წლის მერე. ნახოთ.
Orițlis mere, rogor khedavt, randomnat ari perspectiva am urtiertobis da saadot orițlis tavze rogor khedavt. Da ak shevadgine iseti kitvari. Orițlis tavze rogor chanhart tken ertat. Meore, misi gznobebi tkens mimart kho marapira sheitsvala. Mesame, tkeni gznobebi mis mimart kho sheilba gadagiqvardet. Da meotkhe, shvilis qola. Shvilis qola es ari mtavari. Kalistvis. Aba vnakhot. Vnakhot. Pirveli, anu rogor khedavt aro 2 tslis tavze. Rogor khedavt aro 2 tslis tavze. Pirveli, tkven ertat. Meore, misi grznobebi tkvens mimart. Mesame, tkveni grznobebi mis mimart. Meotkhe, shvili skola. Vnakhot. Rats umtavresia am urtiertobashi. Tkven ertat. Tkven ertat nakhet 2 tslis tavze rogor chanhart. Ak amovida 15 arkani. Manipulireba, manipulatori chans. Titkos ragatsebi uko situatsia itsvleba 2 tslis tavze, nakhet. Saubari gvaqs esegi rogor tsqvelze, nakhet. Rotsa asakoprivi svaoba, rotsa mamakatsi ari 10 tslit umtsrosi kalbatonze. Ese egi manipulatori mamakatsi chans gachvenot, ai manipulatori mamakatsi meore misi grznobebi tkvens mimart 2 tslis tavze misi grznobebi ampirovnebis grznobebi isevis didi utolva ki batono utolva survili chvenieri mesame tkveni grznobebi mis mimart Tkveni grznobebi mis mimart. Isev da isev tkven amokvedit ghalatshi. Ghalatshi ki arat, ai ragats ghalatis echvianobis ambavshi, itsit. Echvianoba, echvianoba da sushishebi rom isev gaqvebat, ai es grznoba rats ekhla gaqvt am pirovnebis mimart. Titkos echvianobt misi dakargva ar gindat, ai amovida orianis tasebi. Orianis tasebi es aris, rotsa erteti pirovneba gadis am urtiertobidan. Anda gasvla surs. Meotkhe, shvili skola. Vnakhot. Shvili skola. Nu, bichuna amovida, bichuna gamochda ki. Gamochda bichuna da vnakhot aba kidev. Ai amasan dakavshirebit minda davsva shekitva. Es pirovneba tkveni mamakatsi ki amovida manipulatorat, magram chanhart ertat. Tkveni tkveni eçvebi isev da isev ise rcheba da areguebit amas ai arghebulobt tkvens fikrebs gaqoxebs tkveni fikrebi gindat rom tkveni ertguli iqos magram chemo kargo tkven unda daimaxsorot erti ragatsa rotsa tkvenze bevrat umtsrosia mamakatsi unda elodot imas rom sheilba visken vigatsisken gaixedos magram ikneba tkventan Ogesmit, ai amas unda sheegvot, ro sheleba imasan gaixedos, imasan gaixedos, imasan gaixedos, akhalgazda. Da, magam dziritada tkveni tkentan iknebit. Tkentan ikneba es pironeba. Anu nakhet ra xteba gvirgvini gadgat tkven, geknebat getkmebat tkven, rogorc ai tsoli, meugle da sxebtan ki rogorc ai gamvleli, ai ise ikneba. Amas unda sheegvot, ekhlave. Gindat tu ar gindat. Da tkveni ეჭვიანობა unda daabrkolot, sheabrkolot, imito ro sheileba am ეჭვიანობამ certot gaabujos tkveni urtiertoba. Rats shekhveba shvilis chans bichuna. Bichi. Ai ase, chveni dghevandeli saubari am temaze dasasols miuakhloda, chven visaubrat taros gashla asakobrevt gamsvaguli tskulebisvis, rotsa mamakatsi 10 tslit umtsrosia kalbatonze. Შენი არ ინფორმაცია, შენი ვრაც ასე ვთქვა დაგვირგვინდა, ხო? თავარია, ყავთ გეყოლებათ უბრალოდ ვაჟი. Და ნუ რა ვქნათ ახლა იდეალური არც ერთი ურთიერთობა არ არის და არავინ არ ვართ კიდევ იდეალური. ეჭვიანობა დაგყვებათ. მაგრამ სამაგეროთ მეუღლე გეყოლებათ გვერდით. მეუღლე და შვილი. 2 წლის თავზე ჩანს თქვენი ურთიერთობა ასე. დიდი მადლობა რომ იყავით ჩემთან ერთად, დიდი მადლობა რომ მომისმინეთ. Გამოხატეთ თქვენი შეფასება ვიდეოს ქვემო და ლაიქეთ მოიწონეთ თითოეულ თქვენი ლაიქი არის უმნიშვნელოვანესი ჩემთვის თქვენთვის ტაროსთვის და ტაროს არხის წარმატება განვითარებისთვის
Rachel Heva Matvisas Mogasorobat, Asetitam Sgavsi Temebis Gagebat, Arostan, Shigitlet Damirkot, Hutits Hratzra, Hutishvidi Shvidi, Sami Otri Sami. Vimeurep Hutits Hratzra, Hutishvidi Shvidi, Sami Otri Sami. Damirke Dami Message, Taut Quatrosat, Tatquentus Gavshalot, Arot Quenzavi, Shagitronset Quenive, Chartulobit. Am informațit că înicnept gapt hilebuli, șeiar hilebuli, dam și debuli, gazonas orebuli, da se șem tec, mida gisurot ceam teluba, petinire pe argat copna da hutișeț în conodet. Mama va șahoi tramde, șegah se nicem să telefonis nume schutiți hrațhra, hutiș vidiș vidi, sami, otri sami. Mama va șahoi tramde.